ახალი 6 უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ხანძლივი სასამართლო დავა რუს ოლიგარქებს შორის დასრულებულია ბორის ბერეზოვსკიმ რომან აბრამოვიჩის წინააღმდეგ სასამართლო წააგო. ლონდონის კომერციული არბიტრაჟის მოსამართლე ბერეზოვსკის არასანდოს უწოდებს და განაჩენი აბრამოვიჩის სასარგებლოდ გამოაქვს. ბერეზოვსკი ამტკიცებდა, რომ აბრამოვიჩმა კომპანია სიბნეფჩი წილი მილიარდ 300 ათას დოლარად შანტაჟით გააყიდინა და შემდეგ კი აქციები გაზპრომს მიიღდა 13 მილიარდ დოლარად. ბერეზოვსკი კომპენსაციად 6 მილიარდს ითხოვდა. აბრამოვიჩი ბრალდებას უსაფუძვლოდ მიიჩნევდა და ბერეზოვსკის სიცრუეში სტევდა ბრალს. პოლიტიკურ დისიდენტს ჩინეთში 10 წლის შემდეგ ათავისუფლებენ. ვან სიუანის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდებით 10 წლიან საშელს იხდიდა. ჩინეთის კომუნისტური პარტიის საწინააღმდეგო ანონიმურ სტატიებს ვან სიუანი იაჰუს მეშვეობით ავრცელებდა. მიმოწერის კონფიდენციალური ინფორმაცია ოფიციალურმა პეკინმა სწორედ იაჰუსგან მიიღო, რასაც დისიდენტის დაპატიმრება მოყვა. თავის დროზე დისიდენტის დატუსაღებას საკმაოდ მწვავე შეფასება მისცა ამერიკის კონგრესმა, რაც შეეხება თავად იაჰუს, ინტერნეტ კორპორაცია კომენტარს დღემდე არ აკეთებს. კაიროში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. კაიროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა კაიროს უშროების საბჭოს სირიის დასაქმების საქმეების არევაში დასდო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშროების საბჭოზე ქმედითი ნაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. საპროტესტო აქცია თურქეთის ქალაქ ჰატაიში ადგილობრივი მოსახლეობა უამრავი სირიელი ლტოლვილის გამო უსაფრთხოების ზომების გაძლიერებას ითხოვს. 10000-მდე სირიელი ლტოლვილი თურქეთის საზღვრისპირა ქალაქში ორი ახალი ბანაკის დასრულებას ელოდება. აქციის მონაწილეები მთავრობისგან მოითხოვენ არ შემოუშვან ქვეყანაში სირიელ ლტოლვილებად შენიღბული ტერორისტები. მათ თქმით, ჰატაი დაუცველია, ვინაიდან სირიელი ლტოლვილები 5 კილომეტრში განლაგებული ბანაკიდან ქალაქში თავისუფლად შემოდიან. ჩრდილო კორეელებთან სამდღიანი მოლაპარაკების შემდეგ იაპონიის დელეგაციამ პეკინი დატოვა. სწორედ ჩინეთმა უმასპინძლა ორ სახელმწიფო შორის პირველ შეხვედრას 4-წლიანი პაუზის შემდეგ. პეკინური კონსულტაციების თემა ჩრდილო კორეის მიერ გასული საუკუნის 70-იან და 80-იან წლებში გადაცებული იაპონელები იყო. მხრენიანმა იაპონელები საკუთარი უშროების აგენტებისთვის იაპონური ენისა და კულტურის შესასწავლად გაიტაცა. ეს პრობლემა ორ მეზობელ სახელმწიფო შორის დიდი ხნის მანძილზე იყო უთანხმოების და დიპლომატიური დავის საგანი. მედიის ცნობით შეხვედრაზე ასევე განიხილეს მეორე მსოფლიო ომის დროს კორეის ნახევარკუნძულზე დაღუპული იაპონელების შობლოში გადასვენების საკითხი. სარდინიის ალუმინის ქარხნის თანამშრომლების საპროტესტო აქციამ კი რომში გადაინაცვლა. დემონსტრანტები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ქარხანაში დასაქმებული ასობით ადამიანი შესაძლოა უმუშევარი დარჩეს. ფინანსური კრიზისის გამო ქარხანა იყიდება, თუ მყიდველი არ გამოჩნდა, მას დახურვა ემუქრება. აქცია ეკონომიკის სამინისტროსთან გაიმართა, სადაც სარდინიის რეგიონის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მთავრობის წევრებთან შეხვედრაა დაგეგმილი. ინოვაციო ოფთალმოლოგიაში ავსტრალიელმა მეცნიერებმა ხელოვნური ბადურა შექმნეს, რომელმაც უსინათლოებს შეიძლება მხედველობა ნაწილობრივ დაუბრუნოს. კვლევები ამ მიმართულებით მელბურნის სამედიცინო ცენტრში უკვე მრავალი წელია ტარდება. ეს ქალბატონი პირველი პაციენტია, რომელსაც ავსტრალიელმა ექიმებმა ახლად გამოგონილი ბიონიკური ხედვის აპარატი დაუმაგრეს. 4 საათნახევრიანი ოპერაცია მას მაისში ჩაუტარდა. აპარატი კი 2 თვის შემდეგ პირველად გამოცადეს. It was really funny when it was switched on. როდესაც აპარატი ჩაერთო, თავიდან ძალიან სასაცილო იყო. თვალები დაჭყეტილი მქონდა და მოლოდინში ვიყავი, თუმცა არ ვიცოდი რას ველოდებოდი. შემდეგ კი უცებ რაღაცა მდიდკოს გაიბწყინა და სხვადასხვა ფორმის თეთრი და შავი ხაზები და ფორმები გამოჩნდა. ამ ყველაფერს არ ველოდი. საოცარი შეგრძნება მქონდა. ბიონიკური თვალის აპარატი მელბურნის თვალის კლინიკაში შექმნეს. ხელსაწყო ელექტროდების საშუალებით ბადურის სტიმულირებას ახდენს. პაციენტს ბადურის უკან ელექტროსტიმულატორი აქვს დამაგრებული, რომელიც მავთულით ყურს უკან აპარატთანაა მიერთებული. ეს სისტემა კი გარე სტიმულატორს უერთდება, რომელიც ინსტიტუტში შევქმნით. აპარატის იდეა ის არის, რომ მან ბადურის სტიმულირება მოახდინოს, რათა თვალმა შუქის პატარა წინწკლები აღიქვას, რაც პაციენტს დიდი საგნების ფორმისა და ყვანილობის დანახვის საშუალებას მისცემს. ავსტრალიელი მეცნიერები თვალის აპარატის დასახვეწად მუშაობას განაგრძობენ. ხელოვნური ბადურა საცდელად კიდევ ორ პაციენტს გადაუნერგეს. პოსტოპერაციული პერიოდის შემდეგ კი მათ აპარატს შეუერთებენ და წელიწად ნახევრის განმავლობაში დააკვირდებიან.
Tragedia Azerbaijanshi Bakudan 25 kilometris dashorebit avtobusi matarebels sheejaxa daghubulia 6 adamiani 40 dashavebuli mgsavridan 10 kritikul mdgomareobashi reanimatsiashia gadaqvaneli. Tsinastari informatsiit avtobusis mzgoli shuknishans ar daemorchila da sargini gzo khazi gadaqveta mimdinareobs gamozieba. Აღმოსავლეთ ჩინეთში 28 წლის მამაკაცმა საკუთარი ლამბორჯინი აწყო. 2007 წლის მოდელის რეპროდუქცია ვონძიან 9000 დოლარი დაუჭდა. დღესდღეობით მსოფლიოში მხოლოდ 21 ლეგენდარული ლამბორჯინი რევენტონია. ვონმა ავტომობილის საწყობა გასული წლის მაისში დაიწყო და თვითნაკეთ ლამბორჯინის დიდი აჟიოტაჟიც მოყვა. მთავრობა ვონს ურჩევს თავისი ქმნილება უსაფრთხოების გამო გზაზე არ გაიყვანოს.